დღეს მცირე გრანტების პროგრამის გამარჯვებულები დააჯილდოვეს. გლობალური გარემოს დაცვითი ფონდის პროგრამის ფარგლებში გარემოს დაცვის შესახებ სულ გამარჯვებულია 19 პროექტი, რომლებიც 380,000 დოლარი დაფინანსდება. მნიშვნელოვანი პროგრამა არის, რადგანაც საშუალებას აძლევს როგორც არასამთავრობო ორგანიზაციებს, ასევე საზოგადოებრივ გაერთიანებებს, რომ გარემოს დაცვითი პროექტები განახორციელონ მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს შეეხება ბიომრავალფეროვნების კონსერვაციას, კლიმატის ცვლილებების შემცირებას, დაბინძურების შემცირებას. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ შეგვიძლია ხელი შეუწყოთ ამ პროგრამის განვითარებას საქართველოში. ამ პროგრამის განსაკუთრებულობა კი ის არის, რომ ადამიანები თვითონ ირჩევენ იმ საჭირბოროტო პრობლემებს, რომელთა გადაჭრა მათ უნდათ გარემოს დაცვის სფეროში. ჩვენი პროექტი არის ქარსაცავი ზოლების გაშენებას, მოიცავს ჭიათურის რეგიონში, კლიმატის ცვლილების შერბილებას და ამ პროექტის ფარგლებში ვახორციელებთ ეკობანაკებს.